Great to see you. Good to see you. I'm fine. Stay right there. You look good. American Marines. ამერიკელ საზღვაო ქვეითებთან. Many times in the last 4 years. უკანასკნელ In Afghanistan. Jim Stavridis, I'm the NATO commander of operations all around the world. თქვენ ხართ განსაკუთრებული ჯარისკაცები, რადგან საბრძოლო ოპერაციის დროს დაიჭერით. თქვენთან ერთად იქნება თქვენი სახელმწიფო, თქვენთან ერთად იქნება ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები. დიდი მადლობა იმ წვლილისთვის, რომელიც შეიტანეთ საბრძოლო მოქმედებებში. თქვენი ქვეყნისთვის უზარმაზარი საქმე გასწიეთ. ჩვენ მართლაც ვამაყობთ თქვენი და ჩვენი ვალია პირველ რიგში საქართველოს ვალია, რომ თავის შვილების, ვინც საქართველოს ემსახურება, საქართველოს სახელს, საქართველოს უსაფრთხოებას ემსახურება, დაფასებულები იყვნენ. მე დამერწმუნეთ, რომ ჩვენთვის კიდევ დიდი გზაა გასავლელი თქვენთან ერთად, რომ საქართველოს უსაფრთხოება უზრუნველვყოთ. თქვენ მჭიდრებით ქვეყანას, თქვენ უნდა იყოთ ამ უსაფრთხოების შემადგენელი ნაწილი მომავალშიც და კიდევ უფრო მეტად ვაპირებთ, რომ თქვენ ჩართული იყოთ ჩვენი სამხედრო თუ სხვა სამოქალაქო ცხოვრების პროცესში, ჩვენ სამინისტროში და ჩვენ შეიარაღებულ ძალებში. დიდი მადლობა თქვენ, რომ ესე აამაყებთ მთელ მსოფლიოს და მათ შორის ჩვენ ამერიკელ და ნატოელ მეგობრებს. ეს დაუვიწყარი წვლილია, რომელსაც ჩვენ ვაფასებთ, მაგრამ იცოდეთ, რომ თქვენ მთავარი საქმე კიდე წინ გაქვთ გასაკეთებელი. თქვენ უნდა დაუდგეთ, ისევ გააგრძელოთ გვერდში დგომა თქვენი ქვეყნის. ყველა თითოეულ ჯარისკაცისთვის არის სტიმულის მიცემა, რომ ჩვენი თითოეულის წვეთი სისხლს ხედავს მსოფლიოს სამშვიდობო მისიებში მონაწილე ქვეყნები.